კომპანია მარიგოლდმა ფოტოგამოფენა მოაწყო რიყის პარკში, სადაც მედიის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას და ისინი ჩაცმულები იყვნენ საპატიო კაბებში. კი, საქორწილო კაბებში. რაც შეეხება გამოფენას, 26 მაისს ბოლნისში გადაღებული სურათები იყო გამოფენილი და სწორედ ასეც ერქვა ამ გამოფენას ბოლნისი თბილისში. მარიგოლდის კომპანია აწყობს ყველა რეგიონში, ჩაყავს სადედოფლო კაბებში გამოწყობილი ცნობილი სახეები და ვიღებთ სურათებს, ვაკეთებთ ფოტოსესიას და შემდეგ იმ რაიონიდან ჩამოგვყავს თბილისში უკვე რიყის პარკში და ვმართავთ აი ამ ესეთი სახის ფოტოსესიას. მარიგოლდმა ამ პროექტში გააწევრიანა მასმედიის წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებიც დგანან კადრის მიღმა. ისინიც იმსახურებენ ლამაზ დღესასწაულებს. ჩვენ ამ პროექტით გადაწყვეტილი ვაქვთ მოვიაროთ მთელი საქართველო, უკვე გავხდით ჭიათურაში, 26 მაისს ვიყავით ბოლნისში და ბოლნისი არის დღეს ორი კვირის შემდეგ ეს გამოფენა მერე უკვე იქ გადაღებული სურათები ეწყობა უკვე თბილისში.